გამარჯობა. დღეს ვისაუბრებთ ოთახის დეკორატიულ მცენარეზე, რომლის სახელწოდებაც გახლავთ პუანსეტია, იგივე Euphorbia pulcherrima. Მისი სამშობლოა მექსიკა და ცენტრალური ამერიკა. სახელწოდება პუანსეტია მცენარეს დაერქვა გაერთიანებული მექსიკის პირველი პრეზიდენტის, ჯოელ რობერტ პოინსეტის პატივსაცემად. Man პირველმა გააცნო პუანსეტია ამერიკის შეერთებულ შტატებს 1825 წელს, რის შემდგომაც კულტივირებით მიღებული მცენარის გავრცელება შესაძლებელი გახდა მსოფლიოს სხვა ქვეყნებშიც. Puansetia Euphorbia მოყვავილე მცენარეთა ჯგუფს მიეკუთვნება. იგი ორლებნიანია. ბუნებაში, სადაც ველურად ხარობს, კერძოდ მექსიკაში, მცენარე 3 მეტრამდე სიმაღლეს აღწევს. რაც შეეხება ოთახის პირობებში, იგი მინიატურული ჯუჯა ბუჩქის ფორმის იზრდება. მასზე განლაგებული არის მარტივი ფორმის ფოთლები. გაწითლებული ფერის ფოთლები ყოველთვის გონიათ ხოლმე რომ არის ყვავილი, მაგრამ სინამდვილეში ეს არის შეფერილი ფოთოლი მისი. არსებობს უამრავი ფერის, არის ვარდისფერები, თეთრები, კრემისფერები და რა თქმა უნდა წითელი. მისი ღერო გადაფარულია 7-დან 16 სანტიმეტრის სიგრძის მწვანე ფოთლებით. ყვავილები მცირე ზომის, მოყვითალო შეფერილობის ბურთულების ჯგუფს შეადგენს. რაც შეეხება მის ყვავილობას, იგი ყვავილობს სადღაც დეკემბერი-თებერვლის პერიოდებში, აქვს როზეტისებურად განლაგებული ეს ვიწრო წვრილი ყვავილები და შემდეგ უკვე გაზაფხულის დასაწყისიდან იგი ამთავრებს ყვავილობას. მცენარეს შეიძლება ფოთოლიც კი დასცვიდეს. ეს უკვე არის სეზონის მეორე ნახევარში, ანუ გაზაფხულიდან მას ფოთოლცვენაც კი ახასიათებს, რის შემდეგაც უნდა აუცილებლად გადაიკრიჭოს მცენარე. მცენარის ყვავილობა შობის დღესასწაულის პერიოდში ხდება. ყვავილების ფორმა ვარსკვლავს წააგავს, ამიტომაც მას ხშირად მოიხსენიებენ შემდეგი სახელებით: შობის ვარსკვლავი, ბეთლემის ვარსკვლავი. მექსიკასა და გვატემალაში ნოჩე ბუენას სახელით არის ცნობილი, რაც ქართულად შობის ღამეს ნიშნავს. პუანსეტიას ზრდის ყველა ეტაპზე უყარს კაშკაშა გაბნეული მზე. იდეალური ტემპერატურა მცენარისთვის 18-24 გრადუსია. მცენარე მოვარიდოთ ცივორ პირს. პუანსეტია მორწყვას საჭიროებს მაშინ, როცა ფოთლები მოიწყენს. პუანსეტია ძალიან ძნელად იზრდება. თუ გსურთ საშობაოდ ნაყიდი მცენარე მომავალ შობამდე შეინარჩუნოთ, დაელოდეთ სანამ რტოები ჭკნობას დაიწყებს, შემდეგ კი ტოტებს სიგრძეში 10 სანტიმეტრი მოაჭერით. ზამთარში და ადრიან გაზაფხულზე სითბოში სიმშრალეში ამყოფეთ, აპრილში უხვად მორწყეთ, რომ მცენარემ ზრდა დაიწყოს. როცა წამოიზრდება, მიწა გამოუცვალეთ და იმავე ქოთანში გადარგეთ. მცენარეს ყვავილები და ყლორტები მხოლოდ წელიწადის გრძელ ღამეებში ამოსდის. ამიტომ უხვი ყვავილობისთვის შუა შემოდგომიდან 8 კვირის განმავლობაში, დღეში სულ ცოტა 14 საათით, სრულ სიბნელეში ამყოფეთ. შეგიძლიათ თავზე მუქი კოლბა გადააფაროთ. პუანსეტიას მრავალი კულტივირი არსებობს და ისინი შეფერილობით განსხვავდებიან. მაგალითად, კოროუზელ ფინქი ღია ვარდისფერია. ფრიდომ ვაიტი თეთრი შეფერილობისაა. კორტეს ფაიარი ცეცხლისფერი წითელია. სორონაკი მკვეთრი წითელი ფერისაა. აღსანიშნავია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სამხრეთ ნაწილში 12 დეკემბერი პუანსეტიას ნაციონალურ დღედ არის გამოცხადებული.
პუანსეტია ეუფორბია ფართოდ გამოიყენება ახალი წლის და შობის დღესასწაულებზე დეკორაციისთვის, სახლებსა და ოფისებში, სადაც ლამაზ და სადღესასწაულო გარემოს ქმნის. დღეისათვის სულ ეს იყო. Ბედნიერ შობა ახალ წელს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე. Მადლობა სუხტით. Გაწეული დახმარებისათვის საბაღე ცენტრ ევროესოს.